ეს შეიცვალა განათებაც და თავიდან ბოლომდე განახდა საგნები. ეს არის ამოსაცნობი და დასაკითხი ოთახი, რამდენი აქ ინტერნეტის შემოგვამირე შესაძლებელია გამომძიებელი მოხმალოს მოდული და ასე შემდეგ კომუნიკაცია არის თავიდან ბოლომდე გამწოვებიც ახალი და სულ ყველაფერი თავიდან ბოლომდე ცენტრალური დაბრუნება. გაკეთდა ახალი სტანდარტების წინასწარი მოთხოვნის ზოლატორი, რომელიც აღჭურვილია ახალი ინფრასტრუქტურით, აღჭურვილია ასევე ვიდეო მეთვალყურეობის კამერებით, რომელიც უზრუნველყოფს კონტროლს, მონიტორინგს და შეუფერხებლად დაკავებულების გადაადგილებას, შეყვანას. ასევე ბოლო წლის განმავლობაში დაახლოებით 90-მდე არასამთავრობო ადამიანის უფლება დამცველების მონიტორინგის მიერ მოხდა შემოწმება, რა დროსაც არანაირი დარღვევა არ ყოფილა ჩვენ მოდროვით მოთხოვნების ზოლატორში.